საქართველო მეპირობა მომიწია გემსახურო სიმართლისთვის ბრძოლაში სიცოცხლისთვის თავს გასწირავს პოლიცია დღე და ღამე უნდა ვიყოთ ფორმაში ღმერთმა ხელი მოგიმართოთ. Სიმართლისთვის ბრძოლის პირობა, ორბის თვალები, მგლის მუხლი, წარმატების საიდუმლო და ძალა, რომელიც გამჭვირვალე შენობებში იმალება. ქართველ პოლიციელებს უკვე საკუთარი ჰიმნი აქვთ. ეს მომღერლის პირველი რეაქცია იყო. რამდენჯერმე გადაკითხული ტექსტისა და მოსმენილი მუსიკის შემდეგ შთაბეჭდილება ოდნავ შეიცვალა. უკვე, ნუ აი, ნუ შინაარსი მუსიკამ რაც შეიძინა პოლიციის სიმნით, ამისი რაღაც არაჩვეულებრივი ტექსტით, ნუ უკვე ჩემთვის ცოტა რაღაცა ირონია სიტყვა. ის რაც ისმის ჯანსუღ კახიძის მუსიკა არის ძალიან კარგი. Რაღაც დამატებული მკვეთრად განსხვავდება მაპატიოს მე არც ვინ არის ავტორი და არც მაინტერესებს, იმიტომ რომ როდესაც ისეთი კომპოზიტორის გვერდში აყენებ შენს მუსიკას, როგორც არის დაუშვეთ ჯანო კახიძე, ნუ ცოტა მაინც მიახლოებული უნდა იყოს თავისი ხარისხით. პოლიციელებს საკუთარი ჰიმნი რომ ჰქონდათ ამის შესახებ, მართლ გუნდში არაფერი იცოდნენ. ამიტომ მის შინაარსაც საკანონმდებლო ორგანოში დღეს დიდი ინტერესით ეცნობოდნენ. ისე წესრიგი და სიმშვიდე არის ჩვენი მიზანი, კარგია. თვალნი გმართებს ორბისა, მუხლები კი მგლისანი, ესეც კარგია, რა გინდათ ახლა რავი. წაი საიდუმლო დღეს ჩვენ ერთობაშია რა, წაია ცუდი. უფრო სერიოზული რაღაცეა. გემსახურო სიმართლისთვის ბრძოლაში საქართველოს ეუბნება. თავს გაწირავს პოლიცია და ასე შემდეგ, რა გინდათ ახლა. არ მომისმენია, სამწუხაროდ ჯერჯერობით პოლიციის იმნი და თუ არსებობს ასეთი ჰიმნი, ერთად მოვისმენთ ალბათ ყველა მთელი საქართველო და თავისთავად იმაში რომ პოლიციას თავის ჰიმნი ჰქონდეს, მე ცუდს ვერაფერს ვერ ხედავ. ძალოვან სამინისტროში მათი ჰიმნის ავტორებად ჯგუფ სახის ყოფილი წევრები დათო ფორჩხიძე და გოგა ხაჩიძე დაასახელეს. წარსულში მომღერლის დღეს კი უკვე მინისტრისათვის ეს დებიუტი არ არის. პრეზიდენტზე დაწერილი ცნობილი ჰიტი სწორედ ხაჩიძეს ეკუთვნის. ცნობილია, რომ მუსიკაზე კლიპსაც გადაიღებენ, თუმცა ის მხოლოდ შიდა მოხმარების პროდუქტი იქნება. ამბობენ, რომ დისკზე ჩაწერილი პოლიციელების ჰიმნი ყველა მათგანის ოჯახშია და ნამდვილი პოლიციელი მას დღეში ერთხელ მაინც უნდა უსმენდეს.